საქართველოს პრეზიდენტის ვადაზე ადრე გადადგომის შესაძლებლად მიიჩნევს იურისტი ლევან ალაფიშვილი. მისი განცხადებით ასეთი ნაბიჯი მიხეილ სააკაშვილის მხრიდან პოლიტიკურად გამართლებული იქნება, რადგან ქვეყანაში ძალაუფლების გადანაწილების ახალი კონსტიტუციური მოდელი ძალაში აღარ შევა. ალაფიშვილის განცხადებით ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ქართულ ოცნებას უფრო კონკურენტუნარიანი კანდიდატის დასახელება მოუწევს. გადადგომით კი მიხეილ სააკაშვილისთვის ახალი პოლიტიკური მოღვაწეობის დაწყება უფრო რეალური იქნება. Amuplebam o silă pismă cu sa prezidentu candidatat, ucue tweeton martuel coaliția și ținelat, asetcot, concurentul Nariano Bistual s-a resit, ținelat și izlebai, Gheorghi Margolașului, ce empatie se mi-a uhedavat, dam bunebrivia, mat mouțe, schwa, upromnișnelovan candidat, zonat figura ze, asetcot, mișcelobai.